Parliament is juridically committed to establish the Maria's and Torbos sector is armed with Gelleptanir Tadus, whole constitutionalist Shepta Saubari, Umbrable Sobismer, Initiable Saconstitutio, Initiative of Sadak, Crisis, Assassin, Blood Quernis, Sumaglescanushi, Fundamental Risulevis, Shetanis, Sakit Sheho, Kartul Mamharimuts, Holy Expert, Abis Mosa, Zevis, Minavat, and Kmalzis, Kanska, the Bitsakostitio, Sulevitan Dagoshevit, Sheho Drebi, Homovashis, Kartel Deba. Მიგვაჩნია, რომ ამ შემთხვევაში ჩვენში მეგულისხმობ არა მხოლოდ ჩემს თავს, არამედ ჩვენ პოლიტიკურ გუნდს. Მიგვაჩნია, რომ კონსტიტუციაში არსებითი ცვლილებები არის შესატანი, რათა საბოლოოდ დამყარდეს ესეთი გაწონასწორებული სისტემა. Ამ სისტემად ჩვენ ვფიქრობთ, რომ ეს სისტემა უნდა იყოს ესეთი კლასიკური საპარლამენტო რესპუბლიკის სისტემა. Მე უკვე 20 წელია საქართველოს კონსტიტუციაზე ვმუშაობ. ქვეყანა ახლა ძალიან ამაღელვებელი ცვლილებების წინაშე დგას. Ეს არის ხელისუფლების მშვიდობიანი გადაცემა. Როგორც მე ვიცი, პრეზიდენტი არ აპირებს პარლამენტის დათხოვნას. Თუ ასე იქნება, ჩემი აზრით, არ არის საჭირო კონსტიტუციის შეცვლა. Მაგრამ თუ რაიმე გაუგებრობას ექნება ადგილი, უმჯობესია შეიქმნას საკონსტიტუციო გარანტიები. ზოგადად იმხრობიან, რომ თქვა, არსებული კრიზისი გადაიძლიოს პოლიტიკური შეთანხმებით და ურთიერთ მოლაპარაკებით, თუმცა ასევე ფიქრობენ, რომ თუ კრიზისი სხვადასხვა გზა არსებობს, შესაძლებელია ასევე კონსტიტუციური ცვლილებები განხორციელდეს.